Ჯიდიდან 15 ოქტომბრის ჩათვლით პრემიერ-მინისტრის ინიციატივით და მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით საქართველოში ღვინის დღეები მეორედ გაიმართება. ფესტივალი ქვეყნის 23 მუნიციპალიტეტშია დაგეგმილი. ღვინის დღეების ფარგლებში მოეწყობა ღვინის დეგუსტაცია და გამოფენა გაყიდვა. წარმოდგენილი იქნება კვების სივრცეც. ღონისძიების ფარგლებში მოწყობილი იქნება საბავშვო გასართობი მოედნები. Ძალიან სასიამოვნოა ის ფაქტით, რომ ამ კვირეულის ფარგლებში თუ კი ვინმე ჩამოვა საქართველოში სტუმრად, საზღვარზე დავახვედრებთ ღვინოს თავისი ნიშნით, სადაც QR-კოდის საშუალებით შესაძლებლობა ექნება, რომ დეტალურად ნახოს ყველა ქალაქში სად არის რა სახის პროგრამა და სადაც მოესურვება გვესტუმროს. Სანამ ღვინის სამშობლოში ყოველწლიური ფესტივალი ტრადიციად იქცევა, ღვინის კვირეულის ფარგლებში მთავრობის ადმინისტრაცია საქართველოს მოქალაქეების გამასპინძლებისთვის და უცხოელი სტუმრების დასახვედრად მზადებას იწყებს. აეროპორტებში, ქუჩებსა და საზოგადოებრივ ტრანსპორტში სარეკლამო ბანერები გვაუწყებს, რომ 7 ოქტომბრიდან საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ღვინის დღეები გაიმართება. მოეწყობა ქართული ღვინის დეგუსტაცია და გამოფენა გაყიდვა. ღონისძიების ორგანიზატორის თქმით, ფესტივალში მონაწილეობას მიიღებს 850-მდე მეღვინე. Ცდილობთ, რომ წლიდან წლამდე კიდევ უფრო მეტად გავაუმჯობესოთ როგორც ვიზუალური მხარე და ტერიტორიის გაფორმება, ასევე პროგრამა. სპეციალურად ამ დღისთვის საქართველოში ჩამოდის 40-მდე დელეგატი სხვადასხვა ქვეყნიდან, მათ შორის არის მაგოვერნი ადამიანი, სწორედ ის მეცნიერი, რომელმაც საქართველო აღიარა, რომ არის 8000 წლიანი უწყვეტი ტრადიციის მქონე ქვეყანა. თუმცა სამეცნიერო მიმართულებას აუცილებლად ჭირდება ფაქტების მუდმივი გამყარება და ჩვენ წელს კიდევ ხალ დავამტკიცებ საერთაშორისო აუდიტორიისთვის და გავაცნობთ ქვეყანას როგორც ღვინის სამშობლოს. 7 ოქტომბერს ფესტივალი ბათუმში, გორში, თბილისში, თელავსა და ქუთაისში გაიხსნება. რის შემდეგაც ღვინის დღეები კიდევ 18 ქალაქში გაიმართება. გაიხსნება კვების სივრცეები, სადაც შესაძლებელი იქნება ადგილობრივი მზარეულების მიერ მომზადებული ტრადიციული კერძების გასინჯვა. მოეწყობა საბავშვო გასართობი ადგილები, კოსტიუმირებული მსახიობების მსვლელობა და ჩატარდება კერამიკის მუხტვის გაკვეთილები. მთავრობის ადმინისტრაცია წლევანდაც უკვე 23 მუნიციპალიტეტში გეგმავს სხვადასხვა ღონისძიებებს, რომელიც ფოკუსირებული არის ქართული ღვინის წარმოების და ქართული ღვინის წარმოების ტრადიციის პოპულარიზაციაზე. 23 მუნიციპალიტეტში იგეგმება სხვადასხვა ღონისძიებები, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ ჩვენი ადგილობრივი მწარმოებლები. Imedi მაქვს ეს ღონისძიებები გულგრილად არავის არ დატოვებს, როგორც ადგილობრივ მოსახლეობას, ასევე ჩვენ ქვეყანაში ჩამოსულ სტუმრებს. ღონისძიებები შაბათ-კვირას 14 საათზე, ხოლო კვირის სხვა დღეებში 17 საათზე დაიწყება და გვიან საღამომდე გაგრძელდება. პირველი დღე ქალაქ თელავში კონცერტით გაიხსნება, ხოლო 15 ოქტომბერს ქალაქ ზუგდიდში გალა კონცერტზე სპეციალურად ამ დღისთვის მოწვეული იტალიელი მომღერალი კიარა ჩიველო იმღერებს.